კორტების სპეცოპერაციის საქმეზე დაკავებულ სპეცრაზმელებზე დღეს გორში მყოფმა პრემიერ-მინისტრმა კომენტარი გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილი მიიჩნევს, რომ უკანონო დავალების შესრულებისთვის სპეცრაზმელების დაკავება არასწორია. მე მიმაჩნია, რომ არასწორია სპეცრაზმელების დაკავება შესრულებულ, ასე ვთქვათ, დავალებაზე. უკანონო დავალებაზე. ვინც არის უკანონო დავალების გამცემი? და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით როგორ ხდებოდა ეს, ხო? გასცემდა როგორც წესი ან პრეზიდენტი ან მინისტრი. რა თქმა უნდა, მათით უნდა დაწყებულიყო გამოძიება და ისინი უნდა იყვნენ პასუხისმგებელი.